ușualo urtiertobebi, emoțiebi, țoțhali muzica de megobrevi, ცხოვრების ეს სტილი იმედია დროებით pandemiem შეიძლება. Tumca ადამიანს ბედნიერებას ვერ აუგრძელავ, როგორც სურვილს, რომ მის გარშემო სხვა ადამიანები გააბედნიეროს. Ამ პრინციპით ხელმძღვანელეს მუსიკა შენს ფანჯრებთან პროექტის ორგანიზატორებმა და თბილისელებს ასე მონატრებული ემოციები აჩუქეს. Მოდით ეს ემოცია დროების დასასრულს ჩვენს გავისიაროთ. Შეკრების ადგილი თბილისი, ბაკის რაიონი. Ზადება დაიწყო. Axis Towers-ის სახურავი მისთვის უჩვეულო ფუნქციას შეიცავს. Დარბაზს გავს ოღონდ რაღაც სვანაერად მოწყობილს. Და ისე რა სავარძლებიდან გამომდინარე, კი არა, სავარძლების მაგივრად მოგვისმენენ ფანჯრებიდან. Ვისაც ძინავთ, ვეცდებით რომ ყველად გავაღვიძოთ. Და ისე ყველა დავაძინოთ. Სულ ცოტა ხანში უბნის მოსახლეობა განსაკუთრებულ ჰანგებში გაეხვევა. Ჰანგებში, რომელიც მსმენელს ასე ძალიან მოენატრა. Აქ არ იქნება სცენა, ფარდა და ლოჟა, თუმცა რამდენიმე თვიანი გაწყვეტილი ცოცხალი კავშირი მუსიკოსებსა და აუდიტორიას შორის მაინც აღდგება. Ძალიან გემრიელი უკმარია ხა ეს მუსიკოსისთვის, მითუმეტეს მსმენელის ლაივში მსმენელის მონოტრებულ მუსიკოსებისთვის, როგორც ვარ, რა ვიცი, აქ ნებისმიერი მუსიკოსი აქ ამ სიაში ვინც არის და დღეს ვინც იღებს მონაწილეობას, ყველა ამ კატეგორიას მიეკუთვნება, ვისაც მოენატრა ლაივ კონცერტები ტაში და ქსურო ტაშიც არ იყოს უბრალოდ ლაივში რო მსმენელი გისმენს, სხვა დატვირთვა აქვს. Სინამდვილეში ვერც კი ხვდები, უფრო უხარია ჩვენ მსმენელს, ვისთანაც მივდივართ ფანჯრების ქვეშ და უკრავთ მუსიკას, თუ ჩვენ თვითონ, იმიტომ რომ პანდემიის დროს ყველაზე მეტად სწორედ ეს ურთიერთობა გვენატრება. Ჩვენ მუსიკოსები ვიკრიბებით ერთმანეთს, უზიარებთ მუსიკას, მაგრამ აი ეს ურთიერთობა ჩვენ მსმენელთან, ვისთვისაც მთელი ცხოვრება ყველაფერს ვაკეთებთ, ეს დაგვაკეთა ყველაზე მეტად. მათი შეფასება, მათი ემოცია, რომელიც გამოიხატება ოვაციაში, ტაში, შეძახილებში. შუაღამის ვარსკვლავით შორს ახლა მუსიკა შენს ფანჯრებთან პანდემიის პირობებში აპლოდისმენტების მიღების ერთადერთი შანსი აღმოჩნდა. Concept Artist პროექტი შექმნილ ვითარებაში მსმენელთან კონტაქტის საუკეთესო გამოსავალი აღმოჩნდა. Ideeps achens, ragatsa tqivili, kho, krizisi. Tutsebai dadga dro. Როდესაც დიდი კითხვის ნიშანი გაქვს, საერთოდ საჭირო ხარ თუ არა და თან ამას ხმამაღლა ვერ იტყვი, იმიტომ რომ გეუხერხულება, როდესაც ადამიანები შიმშილობენ შენს გარშემო, როდესაც კვდებიან ადამიანები, ძალიან რთულია, რომ უცებ შენს საჭიროებაზე, ან დიდ მუსიკაზე, ან დიდ ხელოვნებაზე ისაუბრო და აი ეს რაღაც პერიოდი ჩუმად, ვიყავ ჩუმად ჩვენ განცდებთან ერთად. იძულებითი და გაუსაზლისი სიჩუმე პირველად პროექტის ფარგლებში 27 იანვარს დაარღვიეს. ეროვნული სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით სხვა სოლისტებთან ერთად თბილისის ერთ-ერთი ეზოს მაცხოვრებლებს მოძრავი სცენით ეწვია. სანახაობა თეატარჭიას პერფორმანსითა და ქართული კინოარქივის შედევრების ქრონიკით განსაკუთრებით ემოციური აღმოჩნდა. Მეორეს მხრივ იმდენად ძლიერია ეს კითხვის ნიშანი, რომ აი შენი იდეები ვინმე სჭირდება საერთოდ, ან მომავალში დაჭირდება, აი თითქოს ისე დროში ვარ, ყოველ წამს რაღაც იცვლება, თუ რაღაც სიახლე ხდება და რა თქმა უნდა, რაც უმძიმესი არის ის, რომ უცებ ადამიანები ქრებიან ჩვენი სამყაროდან ამ პანდემიის გამო. Და მაგრამ შენ მაინც გინდა, რომ იგრძნო, რომ ცოცხალი ხარ და პულსი გესინჯება. Thank you.
თემა აქსის თაუერსის სახურავზე წაჩქარდა. Კომენდანტის საათის დროს, ეფშიძის, ჭავჭავაძისა თუ მიმდებარე ქუჩების ბინადრები გასაოცარი შემოქმედებით ისე იმის მომსწრენი აღმოჩნდა. Საოცრად უცნაური განცდა არის, იმიტომ რომ თქვენ არ მოგატყოთ არავინ. Ყოველი არტისტი და პროდიუსერი, რა თქმა უნდა, იდეის ავტორი ხელავს, რომ აი აინტერესებს თუ არა, აი ისევე შეკითხვა გრძელდება, რომ აი ჭირდები თუ არა, ჩემზე ბილეთი გაიყიდება თუ არა, მაყურებელი მოვა თუ არა და ეხლა არის სულ სხვა შეგრძნება, იმიტომ რომ შენ სახშია თუ არა, აუ დღეს იცის ნეტა, აი მე რო არ მოვიდეს, რამდენ ხანში გადმოიხედავს, ხო ნამდვილად გადმოიხედავს. Მოულოდნელობა გაამართლა. Სასიამოვნო მოულოდნელობის განცდა, რომელიც ჩვენ საზოგადოებას ბოლო დროს განსაკუთრებით დააკლდა, ოვაციებითა და შეძახილებით იგრძნობოდა. დიდი მადლობა. Ეს იყო ძალიან მოულოდნელი რაღაცა. დღეს დილას რო ავდექი, ესე ნახევით 5 საათი რო იყო, მიხედავი და რაღაც სიმღერები აი რაღაცა მეთქი, ანუ ეს დროებითი არის, თქვან ვინმე ინფლუენსერის დაბადების დღიდან რამე ხდება თქო და ეხლა საყამოს ესეთი რაღაც მოხდა და ძალიან მაგარია. ერთი წელი უკვე каранტინში, каранტინი რა, ანუ კორონა არის, ვერ გავდივართ გარეთ, კონცერტები არ არის და ნუ ძალიან გავხალი სამ კონცერტმა. მომდევნო გაჩერება გუდანის ერთ-ერთ მიკრორაიონში იგეგმება. Თუ შენ ვერ მიდიხარ კონცერტზე, კონცერტი აუცილებლად მოვა შენს ფანჯრიდან.